მოგესალმებით, დღეს შაბათია და ჩვენ ვიწყებთ ჯანმრთელობის ფორმულას განახლებული სტუდიიდან. 29 მაისიდან ფორმულაზე ჯანმრთელობის ფორმულა ახალი სტუდიიდან, ახალი ფორმატით წარსდგება. რადგან უკვე გადაცემა პირდაპირ ეთერის ნაცვლად წინასწარ სტუდიაში მომზადდება, შემქმნელებს მაყურებლისთვის არაერთი ახალი და ექსპერიმენტული რუბრიკის შეთავაზების შესაძლებლობა აქვთ. დიდი სტუდია გვაქვს ახალი დეკორაციებით, ჩვენი გადაცემისთვის და ჩვენი გადაცემის თემატიკას კარგად მორგებული და ჩანაწერში უკვე გვექნება იმის შესაძლებლობა. Ლებობა რომ ჩვენი გადაცემა გავხდეთ უფრო მრავალფეროვანი, მოვიყვანოთ მეტი სტუმარი, მეტ თემაზე ვილაპარაკოთ და რასთავარია ცოტა ხალისის შტრიხებით შევიტანოთ ჩვენ გადაცემაში, გვექნება სახალისო რუბრიკებიც მათ შორის, იმიტომ რომ ყველანი ძალიან დაიღალეთ კორონავირუსით და მისგან გამოწვეული პრობლემებით. ფორმულა 29 მაისიდან გრძელდება ახალი ფორმატით, როგორც ხედავთ თვარ ახალ სტუდიაში. წამყვანები რა თქმა უნდა ისევ დავით ლოლაძე და ლევან ხარაშვილი იქნებიან. გვექნება ძალიან ბევრი განსხვავებული ახალი რუბრიკა, ძალიან ბევრი სურპრიზი ელის მაყურებელს. ჯანმრთელობის ფორმულა მაყურებელს მეტ ჩართულობასაც ჰპირდება. კოვიდ შეზღუდვების საფუძველზე სტუდიაში მაყურებელთა დასწრება შეზღუდულია, მაგრამ შესაძლებლობა აქვთ ფეისბუკის საშუალებით მათთვის საინტერესო სამედიცინო თემების შესახებ სასურველი შეკითხვები დასვან. ახალი სტუდია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა ჩვენთვის, იმიტომ რომ გადაცემა გადავა ჩაწერის ფორმატში. ჩაწერის ფორმატი მნიშვნელოვანია იმით, რომ ბევრი ინფორმაციის მიწოდება შეგვიძლია, ბევრი ახალი რუბრიკა გაჩნდება. ფორმატი იქნება ისეთი, როგორც აქამდე არ ყოფილა ქართულ სატელევიზიო სივრცეში. გვექნება ძალიან ბევრი ექსპერიმენტი. ადგილზე პრაქტიკულ რჩევებს მივცემთ ხოლმე მაყურებელს, თქვა რა არის მათი ჯანმრთელობისთვის უკეთეს და სასარგებლო და რაც მთავარია, ვასწავლით მარტივ ხრიკებს. ანუ აი ეს სეზონი ესე გვექნება, რომ იპოვე, ანუ სლოგანი ესეთი გვაქვს, რომ იპოვე შენი ჯანმრთელობის ფორმულა და რისგან შედგება ეს ჯანმრთელობის ფორმულა, მაყურებელს ლი ნახავს ყოველ შაბათს ფორმულა ნიუსის დასრულების თანავე. ჯანმრთელობის ფორმულა შაბათს შეფ დავით ნარიმანიშვილს მასპინძლობს. 5-საათიანი ფორმულა ნიუსის დასრულების თანავე მაყურებელს შესაძლებლობა ექნება ბევრი სასარგებლო რჩევა მიიღოს ჯანსაღი კვებისა და ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის შესახებ. ძალიანობაში იქნება ჯანსაღ კვებაზე საუბარი, აქ იქნება ცხიმებზე, ნახშირწყლებზე, მინერალებზე და ძალიან კარგ რჩევებს მივიღებთ ექიმებისგან, ჩემგანაც როგორც ჩეფი, მეც ჩემი შეხედულებით რაც რამოდენიმე რჩევებს მივიცემ. ჯანმრთელობის ფორმულა ახალი სტუდიიდან, ახალი რუბრიკებითა და საინტერესო სამედიცინო თემებით 29 მაისს შაბათს 5-საათიანი საინფორმაციო გამოშვების დასრულების თანავე დაიწყება.